არაჩოულებრივი რავი მღეროთ რამე ესეთი რა პოპულარული სიმღერა დათვას ჯიგარი აბა ო ის ის სხვა კარგია მახში ფუდგარი ხომ დაგხავებია ეგალებ ზეკავა ხომ დაგხები თმაზე ნაწნავიც ხომ ჩამოგშალია და წამოსულხა შენ გულ გამწარალი ჩამოვიარ მე შენს ქუჩაზე წვიმდა და წვიმდა თავადამეტე შენები ხდი თუ რომ უჩენო იარ დავდივა დავეხედე შენი მიხვდი გურმე უშენო იარა დავდივა დავეხედე მაგარიხა და მაგარი ხედავ ბიჭო რა დაგაკატანეი ჰა რა დაგაკატანეი ხედავ შენი ძინეი და კაცი შენ არ ბიჭებსა სანტილიტეზე დნერაზირა